საქართველოს საპატრიარქოს წმინდა თამარ მეფის სახელობის გიმნაზიის მოსწავლეები დღეს პარლამენტს ეწვივნენ. ისინი საკანონმდებლო ორგანოს მუშაობის სპეციფიკას გაეცნენ. მოსწავლეებთან ერთად საქართველოს საპატრიარქოს წმინდა თამარ მეფის სახელობის გიმნაზიის რექტორი, დეკანოზი მირიან სამხარაძე და პედაგოგები იმყოფებოდნენ. სტუმრებს საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე გიორგი ვოლჩკი შეხვდა. მოსწავლეებმა საკანონმდებლო ორგანოს საქმიანობის შესახებ ინფორმაცია მიიღეს. წმინდა თამარ მეფის სახელობის გიმნაზიის მოსწავლეებმა სხდომათა დარბაზი მარო მაყაშვილის, შოთა რუსთაველის სახელობის და სხვა ისტორიული მნიშვნელობის დარბაზები მოინახულეს. ჩვენ ახლა ვიმყოფებით საქართველოს პარლამენტში, სადაც საქართველოს საპატრიარქოს წმინდა თამარ მეფის სახელობის გიმნაზიელები ყოველწლიურად სტუმრობენ. ჩვენი ვიზიტი ძირითადად მარტის ბოლოს ეწყობა ხოლმე და ემთხვევა ყოველთვის საქართველოს დამოუკიდებლობის რეფერენდუმის გამოცხადების დღეს, მაგრამ რადგან კვირა დღეს დაემთხვა 31 მარტი, დღეისათვის გადმოიწია ვიზიტმა და სტუმრობამ საქართველოს პარლამენტში. აქ მოსწავლეები ეცნობიან პარლამენტის ისტორიას. ეს მეტად მნიშვნელოვანი არის ჩვენი მოსწავლეებისათვის, რადგან თუ დაამახსოვრდებათ, არასოდეს არ დაავიწყდებათ თელი თავიანთი ცხოვრების განმავლობაში. ეს ყველაფერი ხდება ჩვენი პატრიარქის ლოცვა კურთხევით. და ჩვენი სკოლაც ასევე ერთ-ერთი წარმატებული სკოლა არის მთელ საგანმანათლებლო სივრცეში. და მინდა რეფერენდუმის დღე პირველ რიგში მიულოცოთ ჩვენს პატრიარქს. თამარ მეფის სახელობის სკოლა არის განსაკუთრებული. ამდენი ნიჭიერი ხალხი ერთად. არც ერთი ბავშვი არ არის, რომ რაღაცის ნიჭი არ ქონდეს, ან სიმღერის, ან ცეკვის, ან ლექსის თქმის, დაკვრის. უამრავი სხვადასხვა შესაძლებლობები აქვს სკოლაში და ესენი გაიზრდებიან ჩვენი ქვეყნის პატრიოტი, თავდადებული ახალგაზრდები, ექნებათ მხიარული და წარმატებული ცხოვრება და თავის სამშობლოს სიყვარული ყოველთვის თან გაყვებათ მთელი ცხოვრების მანძილზე და ესეთივე ბავშვებს გაზრდიან და ასეთივე ბავშვებს გაზრდიან მათი შვილები კიდე. ეს არის ძალიან სასიამოვნო. მივესალმები კიდევ ამათ მშობლებს ყველას. ზოგი მოწყვეტილია თავის მშობლიურ სახლს. და განსაკუთრებულია კიდევ იმითი, რომ აქ ბავშვები არიან, რომლებიც მუსლიმური, ქართული ტრადიციული მუსლიმური ოჯახებიდან არიან, მაღალთიანი რაიონებიდან და ქეცვიხრი ამ საპატრიარქოს ამ შესანიშნავ იდეაზე, რომ ეს ბავშვები ერთად ცხოვრობენ, სხვადასხვა სამლოცველოებშიც დადიან და აერთიანებთ ერთი მთავარი თემა, ეს არის თავის ქვეყნის, თავის სამშობლოს სიყვარული. მე ვფიქრობ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებაა ჩვენი ახალგაზრდებისთვის. ორივე დღეს მოგეხსენებათ, რომ რეფერენდუმის დღე იყო, რომელიც ოქროს ასოებით შევიდა ჩვენს უახლეს ისტორიაში და მე მივესალმები, რომ წმინდა თამარ მეფის სახელობის გიმნაზიის ხელმძღვანელმა, ჩვენმა გამორჩეულმა მოძღვარმა დეკანოზმა მირიან სამხარაძემ მოისურვა, რომ ბავშვები მოეყვანა საქართველოს პარლამენტში, უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში და აი ამ სივრცეში, ესე ვთქვათ, შემოებიჯებინათ მათ, იმიტომ რომ აქ სხვანაირი სული ტრიალებს და განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, მე ვფიქრობ, ამ დღეს ჩვენი ხალხის ისტორიაში, ვინაიდან ახალი სახელმწიფოს, ახალი ქართული სახელმწიფოს ათვლის წერტილი დაიწყო და მე ვფიქრობ, რომ ჩვენი მოსწავლე ახალგაზრდობისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. წმინდა თამარ მეფის გიმნაზიაში დუხს ქართული სული და ძალიან კარგია, მიხარია, რომ ჩვენი მოსწავლეები ასეთ ინტერესს იჩენენ ჩვენი აი ამ უახლეს ისტორიისადმი და არა მარტო, და ვფიქრობ, თითოეული ეს ვიზიტი არის ძალიან სასარგებლო მათთვის და ჩვენი მომავალი თაობების სწორი ორიენტირით აღზრდის თვალსაზრისით. ძალიან მიხარია, რომ ისტორიულად, რა თქმა უნდა, ეს ისტორიული მომენტია, საქართველოს პარლამენტში მოხდი. ამისთვის ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენს გიმნაზიის დირექტორს, მამა მირიანს და ჩვენს პატრიარქს. Ну, ეს ისტორიული შესაძლებლობა მოგვეცა. ჩვენ, რა თქმა უნდა, დავათვალიერეთ ჩვენი პარლამენტი, დავესწარით სხდომას და, რა თქმა უნდა, მომინახულეთ ის ადგილები, რომლებიც ისტორიულად დაგვამახსოვრდება. შეგახსენებთ, რომ საქართველოს საპატრიარქოს წმინდა თამარ მეფის სახელობის გიმნაზია სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, უწმინდესისა და უნეტარესი სილია მეორის ლოცვა-კურთხევით ლოტკინის დასახლებაში 2009 წელს დაარსდა. სკოლა პანსიონი გამორჩეულია იმით, რომ აქ ერთად სწავლობენ და ცხოვრობენ მუსლიმი და ქრისტიანი ბავშვები. განათლებას იღებენ მოსწავლეები როგორც თბილისიდან, ისე აჭარიდან, ჰერეთიდან და ფერეიდნიდან.
ისინი პროფესიული და სახელოვნებო მიმართულებებით სურვილისამებრ ეუფლებიან ხატწერას, ფერწერას, ქართულ ხალხურ სიმღერას, სხვადასხვა ინსტრუმენტებს, ცეკვას, ფორტეპიანოს, ვიოლინოს და ფლეიტას. ასევე ისწავლება ტიხრული მინანქრისა და ხის მხატვრული დამუშავება, თეთრი და გობელენი. აღსანიშნავია, რომ გიმნაზიაში ფერეიდნიდან ჩამოსული ბავშვების სკოლაში სწავლას მთლიანად სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი აფინანსებს.